ფოლკლორის ცენტრთან არსებული ქორეოგრაფიული ანსამბლი ფაზისი მუნიციპალური გახდა. Ეს ანსამბლის დაკომპლექტება მოხდა. 43 მოცეკვავიდან 25 ძირითად შემადგენლობაში, ხოლო 8 რეზერვში ჩაირიცხა. საუკეთესოები დამსახურებულმა მოცეკვავეებმა ალექსანდრე ქართველიშვილმა, ტარიელ გოგობერიშვილმა და ქალაქის ხელმძღვანელობამ აირჩიეს. კონკურზე მოსწავლეები 4 ცეკვით წარსდგნენ. ანსამბლ ფაზისის სამხატვრო ხელმძღვანელი ახმედ ამბალია. Choreographul kavshirtan shetanxvebulia es qolaperi, ro folkloris tsentan იყოს ანსამბლი, ქორეოგრაფიული ანსამბლი ფაზისი, რომელსაც დააფინანსებს მერია. იმიტომ რომ ძალიან უჭირთ ხალხს გადახდა. Არა აქვს საშუალება და ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს ქორეოგრაფები, რომ ეს ბავშვები არ გადაიხდიან არაფერს, ჩვენ ვამზადებთ ამას და მერია დააფინანსებს ამას. ანსამბლ ფაზისის ქორეოგრაფები გიგლა ბახტაძე, მარინა ბახვავა და დევი სილოგავა არიან. ფოთისმერი ამბობს, რომ ანსამბლი ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდება. მე მინდა გითხრათ, რომ ძველი ფაზისელი გახლავარ. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ძალიან ბევრი პრობლემები და ფინანსების ხრივ, დღეს მიმდინარეობს კასტინგი თვითონ ანსამბლის მოცეკვავებისა. რა თქმა უნდა, თვითმმართველობა ვიღებთ ჩვენს თავზე, რათა დაფინანსდეს ანსამბლი და გახდეს მუნიციპალური. აქედან გამომდინარე, ჩვენი ახალი თაობა, რომელიც დღეს ცეკვავს ანსამბლ ფაზისში, მინდა გითხრათ, რომ არის ძალიან მაღალი დონის და ვფიქრობთ, რომ თვითმმართველობის ხელშეწყობა მათთვის აუცილებელია, რასაც აუცილებლად გავაკეთებ და მოახერხებ. ანსამბლი ფაზისი წლებია ფოთში მოღვაწეობს. წელს ივნისის თვეში ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალზე იგი გრან-პრის ფლობელი გახდა.